chance box, nu? ცვლილებების დროა და ზუსტად ამას ვამბობ, რომ აი ძალავა ჩვენოთ და ეს 11 გაერთიანებული პარტიის კანდიდატი მხარი დაუჭიროთ, კანდიდატს მხარი დაუჭიროთ გრიგოლ ვაშაძეს, ნომერი 5. ხო და რა ვიცი, ძალიან ნორმალური განცხობაა და ბრძოლის ველზე არის ხალხი და მე მსიამოვნებს ხოლმე სამეგრელოში ხოფნა. ამბობენ, რომ მიშა ჩამოვიდეს, დაგვეხმაროს მეთქი. ჯერ ძალავა ჩვენოთ და ჩამოვა აუცილებლად. დასახმარებლად, იმიტომ რომ მართლა უკვე გარდაუმავალ სიტუაციაში იმყოფება ქვეყანა. შევცვალოთ თავრობა, შევცვალოთ ეს უიმედობა და ეს ურთულეს სიტუაცია, რომელშიც ჩემი საყვარელი ქვეყანა იმყოფება.